ჩვენ მემზადებით იმისათვის რომ მოიპოვოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა და პირველი. Თუ კი ტექნიკურ მხარეს შევხედავთ პირველ რიგში და რეიტინგების დონეზე ვისაუბრეთ, დღევანდელი რეიტინგები ამის საფუძველს გვაძლევს, იმიტომ რომ ხვალ რომ ტარდებოდა საპარლამენტო არჩევნები გარანტირებულად საკონსტიტუციო უმრავლესობას ავიღებთ. Da ჩვენ ვფიქრობთ რომ იგივე შედეგით მით უმეტეს თუ ამ რეიტინგებს გავამყარებთ ჩვენ საარჩევნო სწორი საარჩევნო კამპანიით ბუნებრივია ჩვენ მივიღებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას და ამიტომ გვაქვს ამისი ამბიცია. Თუ პოლიტიკურ ნაწილზე მეკითხებით, როდესაც ხელისუფლება რომელიც ასეთ ამბიციურ განცხადებას აკეთებს საკონსტიტუციო უმრავლესობით მეოთხე ვადით მოსვლასთან დაკავშირებით ესეთი ამბიცია გააჩნია, ეს რაღაცაზე არის დამყარებული. ხალხი შემთხვევით არიღებს ხოლმე ესეთ გადაწყვეტილებებს, არც მეორე, არც პირველ, არც მესამე და არც მით უმეტეს მეოთხე და სხვა შემთხვევებში. ეს ყველაფერი ეფუძნება სიმართლეს, სამშობლო სიყვარულს, სწორ მოქმედებებს, სწორ მენეჯმენტს. იმას უფრო კონკრეტულად ვთქვათ, რომ საქართველომ დიდი წინსვლა განიცადა ამ წლების განმავლობაში, მიიღო კანდიდატის სტატუსი, ის დღეს უკვე არის ევროპის ოჯახის წევრობის კანდიდატი, მას აქვს ეკონომიკური წინსვლა, რჩება რა თქმა უნდა უამრავი გამოწვევა. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ სიღარიბე 30-დან 15%-ამდე შემცირდა, ეს 15% ძალიან ბევრ ადამიანს ნიშნავს და უდიდეს გამოწვევა, მაგრამ ის დინამიკა, რა დინამიკითაც ჩვენ მივდივართ ამ ურთულეს გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში, გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ხალხი გვენდობა, რომ ჩვენ კიდევ უფრო წინ წავიყვანთ ქვეყანას. და რაც მთავარია, ეკონომიკა ერთი ადამიანები ამაზე ფიქრობენ, აფასებენ, მაგრამ ასევე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს დღეს ყავს ხელისუფლება, რომელიც გამოდის ეროვნული ინტერესებიდან. რეალურად ის იბრძვის იმისათვის, რომ გახდეს ევროპის ოჯახის სრულფასოვანი წევრი და ამავდროულად ის ახერხებს, რომ მას ჰქონდეს ქვეყანაში მშვიდობა, არ წამოეგოს პროვოკაციებს, არ ჩაერთოს, არ გახადოს პლაცდარმი, მისი ქვეყანა საომარ პლაცდარმად მეორე ფრონტად არ გახადოს და მთავარზე მთავარი ეროვნული ინტერესები, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიმეორებ, ეროვნული ინტერესების გატარება, ეს არის საფუძველი ყველაზე მთავარი, რომელსაც აფასებს ქართული საზოგადოება. ეს რა შეიძლება ხვალ გამართება საქართველოს. ეს რა თუ შეიძლება რომ ამოწოთ თქვენ როდესაც აღვნიშნოთ რომ რეიტინგებში ჩანდა ქართული. ბოდიშგიხდით, თქვენ თავად კითხავს არ უპასუხებ ბოდიში. რო არ გამოტოთ. და როდესაც ჩვენ ასე დავარქვათ ეგრეთ წოდებულ მოთელვით შეხვედრებს ვატარებთ ხოლმე და ბუნებრივია პარტიის თავმჯდომარემ გაახმოვანა ის გზავნილი რომ ის უშუალოდ ხელმძღვანელობს ამ პროცესს, ძალიან კარგია, ჩვენ ყველანი ამას ჩავერთვებით. ამ მოთელვით ეგრეთ წოდებული სამუშაოების ამ შეხვედრების დროს ჩვენ უფრო მეც მათგან ვისმენთ ხოლმე. ბუნებრივია საქმის კურსში ვაყენებ დეტალურად, გარკვეულ წინასაორგანიზაციო მუშაობას შეუდგებით ხოლმე, სხვა შემთხვევაში ასე იყო, ამ შემთხვევაში ეს ტრადიცია გაგრძელდება და ჩვენ ვისაუბრებით ბევრს, ჩვენ მხარდამჭერებს, ჩვენს ამომრჩევლებს, ჩვენი პარტიული ორგანიზაციის ხელმძღვანელებს ადგილობრივ დონეზე და წარმომადგენლებს და ბუნებრივია მათგანაც მოვისმენთ ძალიან ბევრ საინტერესო ინიციატივას, იმიტომ რომ ყოველთვის ასე ხდება ხოლმე, როდესაც რაიონებში, რეგიონებში ჩავდივართ, ჩვენს ვისაუბრებით რა თქმა უნდა უამრავ საკითხზე, მაგრამ მათგან ძალიან ღირებულ ინფორმაციას ვიღებთ ხოლმე, რაც შემდეგ საერთო მენეჯმენტში, პარტიულ მენეჯმენტში, საარჩევნო მენეჯმენტში ძალიან მნიშვნელოვანია და გვეხმარება ხოლმე. რეიტინგები, როდესაც ამბობთ, რომ რეიტინგები აჩვენებს იმას, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის რესურსი, რა თქვენი ოპონენტები აუცილებლად კითხავენ, რომ ეს რეიტინგები აჩვენებს იმასაც, რომ ჯამში ოპოზიციას აქვს უფრო მეტი მხარდაჭერა, ვიდრე მართლაც. რა იქნება არგუმენტი, იმიტომ რომ ოპოზიციისგან ვისმენთ, რომ ისინი ემზადებიან კოალიციური ოპოზიციურ დახლობით 60-40-ია და რანაირად არის უფრო მეტი 50-60. უარი პასუხზე თავი შეიკავა. არა, რა უარი პასუხზე? არა, არა. არა, არასწორი მონაცემია, აბსოლუტურად არ არსებობს ობიექტური კვლევა, სადაც დაახლობით ეს ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებით ეს ციფრები არ ჩდება. საერთო რეიტინგით რომ გინდა შეწონილი, გინდა ისე, საერთო შეწონილი, შეჯამებული, ალოცირებული, მისგარეშე საშუალო რეიტინგი დაახლოებით მე 1.5%-ზე მოგამომეკიდებით, არის 60-40-ზე. ამიტომ ხა იმ 40%-ში შიგნით შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი როგორ შეიცვლება, თან პოლიტიკური რეიტინგები ცოტა სხვა არის, ჩვეულებრივი მათემატიკა არ არის. მაგალითად ორი პარტია როცა ერთიანდება და ორივე შეიძლება გქონდეს ცალკე 3%, ორივე შეიძლება შეიძლება გქონდეს 4. საარჩევნო მათემატიკა აბსოლუტურად განსხვავებულია, ხო? და ამ 40%-ის შიგნით მათ შორის გადაუწყვეტელი ამორჩევლებიც რომ არიან და აი ამ მათთან ერთადაც კი 40%-ს რო ვერ აგროვებს ოპოზიცია, შესაბამისად მეორე მხარე 60%-ია, ყველანაირი ლოგიკური ვერ ყვევი ამ თემაში ძალიან კარგად და ვიცი რასაც ვლაპარაკობ, ყველანაირი ლოგიკური გათვლით 60-40-ზე, ანუ 40 ვერაზრო საჯუბებს 60. მაგრამ ამავდროულად ისინი რასაც აკეთებენ, არ ვიცი, რა უნდა ვთხოვოთ, მართლა აგენტურა რო გყავდეს,
ოპოზიციაში, რასაც ისინი აკეთებენ, უფრო მეც ვერ ვთხოვდით, რასაც ისინი თავის თავს უშვებიან დღეს, რა კამპანიასაც ისინი აწარმოებენ, როზნერების გადანაცვლება, გადმონაცვლებით, უკეთეს ჩვენ ალბათ ვერ ვთხოვდით. წარმოუდგენელი ხა, მაგალითად იმის ნაცმოძრაობის დანამატები, განსაკუთრებით ხა, რადიკალიზმის მანტია მოორგებულები, რა კამპანიასაც დიახ, მათ შორის ხაზარაძე, მათ შორის გახარები, რასაც აკეთებენ, უკეთეს ხა, რას მოიფიქრებს, ყველაზე კარგი პიარში კი ვერ წარმომიდგენია, რა შეიძლება თხოვოს. შეიძლება თხოვოს, მოდი დააცინინე ხალხს თავი მუსტანგი, რომელიც დაიწყება. შემდეგ ხო, ნუ საოცრებებს აკეთებენ და ძალიან კარგი ეს გააგრძელონ და უფრო მყარად ავიღებ საკონსულტაციო პროცესს. ბოდიში, თქვენ, შემდეგ თქვენ. ბოდიში, შემდეგ. რაც შეეხება, რომელიც ხვალ უნდა გამართოს ეკონომიკურ ორგანოში 9 რეკომენდაციის დათქმის შესასრულებლად ოპოზიციის დიდი ნაწილი და მათ შორის მესამე სექტორის წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. რა შედეგებს ელოდებით თქვენი ოპონენტების ჩართულობის იმედი რამდენად გაქვთ და რა შეიძლება მოკლედ გიპასუხებ? დიახ, ელოს მითხარით კი ბატონო. ლელო არის ერთადერთი ოპოზიციური პარტია, რომელიც მონაწილეობს. ეს კინო ბევრჯერ ნახეთ და მართლა დავღალეთ უკვე ჩვენს ხალხი იმას ლაპარაკით, როგორ ჩაერთვებიან, არ ჩაერთვებიან, ტრადიციული სცენარია. ქართული ოსმები აკეთებს საქმეს, ვსივართ, გუშინ გავათენეთ. აი პირდაპირ ხანდახან ზედმეტი გუცხოება მომდის ხოლმე. გუშინ პარტიის ოფისში შევიკრიბეთ ამ თემაზე, გავდიოდით პუნქტობრივად, რასთან დაკავშირებით რას ვაკეთებთ. ვილაპარაკეთ ამა თითო პუნქტს უდგებით პასუხისგებლობით, რა შეიძლება, რა არ შეიძლება, რისი პრეცედენტი არ არსებობს, რაზე უნდა შევეკამათოთ, რაზე დისკუსია უნდა გამართოთ, რაზე უნდა დავეთანხმოთ, რა უნდა შევასრულოთ და საბოლოო ჯამში პრინციპში ყველაფერი სრულდება ხოლმე, თუ რაიმე მართლა უპრეცედენტო მსოფლიოში არ არის. ჩვენ ასე მივდივართ. ჩვენ ყველა პუნქტს ვასრულებთ ზედმიწევნით, მაღალი პასუხისგებლობით გამოდივართ ასევე სახელმწიფოებრივ. ჩვენ ქართული სახელმწიფო ინტერესებიდან, სახელმწიფოებრივ ინტერესებიდან გამომდინარე და მეორე მხრივ სულ გვაქვს რაღაცა პოლიტიკური სპეკულაციები, სულ გვაქვს რაღაცა ნიშნის მოგება, სულ ტყუილები, ამ ტყუილებზე აგებული რაღაც ნარატივები, რომელსაც მათი ტელევიზიები არცელები და ასე შემდეგ. და ერთი მხრივ რა გამოდის საბოლოო ჯამში, იცით, ვიღაც მუშაობს, საქმეს აკეთებს და მეორე მხრივ უწევს ამ რაღაცა გიენური თავდასხმების მოგერიება. ჩვენ ამით არ დავიღლებით. უბრალოდ არ მინდა რომ ხალხი დავღალოთ კიდევ ერთხელ ამაზე საუბრით. ისინი იქნებიან მოლოდინით, ეს არის საბოტაჟის რეჟიმში, ჩვენ ვიმუშავებთ, მათაც მოვიგერიოთ, მათაც მოვიგებთ, საქმესაც გავაქცევთ. პროცესი აისახება ხალხზე, აისახება ხალხს ღლით, მაგრამ საქმესაც ვაკეთებთ, მათაც ვიგერიებთ, ვუგებთ კიდევაც, ამ პოლიტიკურ დებატებსაც ვუგებთ, პოლიტიკურადაც ვუგებთ და საქმესაც ვაკეთებთ ამავდროულად. ზუსტად ისე როგორც 12 რეკომენდაციის შემთხვევაში, ვიმუშავეთ, ზედმიწევნით, კამაჩი ჩევედით, დისკუსიას გამართეთ, ამ კამაჩით მოგებულები დავრჩით და საქმეშიც მოგებულები დავრჩით. საქმეში მოგება იმაში მდგომარეობდა, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, კამაჩი მოგება იმაში მდგომარეობდა, რომ აბსოლუტურად ესე გადაწერეთ პედანტურად, რომ აი გადავიწეროთ და ყველაფერი შევაწვით, ისე კი არ გავაკეთეთ, შევასრულოთ ყველა რეკომენდაცია და მათ შორის სადისკუსიო საკამათო საკითხები რაც იყო, ის გადავწყვეტეთ ქართული ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე და აი ამ ბრძოლაში ასე გამოვიდეთ, გამარჯვებული. ბატონო მამუკა, ბატონო ის სამზე და ანუ ის საკონსტიტუციო უმრავლესობასთან დაკავშირებით ძალიან შეგაწუხათ ამ თემაზე. არა, ბიძინა ივანიშვილის ჩართულობაზე მინდა კითხოთ სხვა თემაზე. ანუ ბიძინა ივანიშვილი თუ იქნება აი ამ პროცესში ჩართული, რეგიონებში გავდივართ, როდესაც ამბობთ, იქნება თუ არა საპატიო თავმჯდომარე ჩართული, თვითონ ჩავა თუ არ ჩავა და აი როგორ იქნება ეს რომ გითხრათ, თუ ისე უბრალოდ შეიძლება, არ ვიცი, ოფისში იქნება ხოლმე, მედია შეგხვდება და ასე შემდეგ. ბიძინა ივანიშვილი შემდეგ დაგიდასტუროთ, რომ დღეს აქტიურად არის ჩართული კომუნიკაციაში ზოგადად. თქვენ იცით, რომ ეს კომუნიკაცია მანამდე არ არსებობდა, იყო მხოლოდ რაღაცა რჩევების დონეზე, ცალკეულ შემთხვევაში, იშვიათ შემთხვევაში და ასე ვთქვათ, შეიძლება ეს რჩევები იყო თავარ მიმართულებთან დაკავშირებით ძალიან ღირებული რჩევები, სულ 2-3 ადამიანთან როგორც მან განაცხადა და ძირითად მიმართულებთან დაკავშირებით, ახლა მართლაც ბევრი ვიცი რომ გენიალური რჩევა იყო, იმიტომ რომ პოლიტიკურად ასეთი გადაწყვეტილების მიმღები, ესეთი რჩევების მომცემი ადამიანი ბევრი არ გვყავს, არამხოლოდ საქართველოში, ბევრი ასეთი ადამიანი არ არსებობს და დღეს ეს ადამიანი, როდესაც ასეთი გონებრივი შესაძლებლობების და ასეთი პოლიტიკური გათვლების შესაძლებლობების მქონე ადამიანი, როდესაც უფრო აქტიურად არის ჩართული, ეს ბუნებრივია პარტიას ერთიორად ადგება. მაგრამ ეხლა უშუალო ჩართულობა რეგიონში ჩავა თუ არა, ეს წინასწარ გადაწყვეტები არც გვაქვს, დარწმუნებული ვარ, მასაც ამასთან დაკავშირებით ესე კაფიო წინასწარ გადაწყვეტები არ იქნება. ჩემი აზრით შეიძლება არც იყოს საჭირო იმდენად მყარად ვარ ამასთან დაკავშირებით და მისი ეს დამატებითი უშუალო ესეთი ჩართულობა შეიძლება იმდენად გვაძლიერებს, რომ არაფერს არ დაჭირდეს თქვათ ამ ადამიანს, თქვათ რეგიონებში შევლა. ან შეიძლება გადაწყვიტოს კიდევაც ეს მასია დამოკიდებული და ამაზე წინასწარ პასუხს ვერ გაქცევა. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის ადამიანი, რომელმაც თავის დროზე 2012 წლამდე, როდესაც მაშინდელი ხელისუფლება
ებრძოდა სულიერებას, ებრძოდა ყველაფერს ქართულს, კულტურას, ქველმოქმედება, ჩაი ქველმოქმედება განახორციელა ზუსტად ამ მიმართულებით, რომ გადაერჩინა ქართული სულიერება, აშენებდა ეკლესიებს, აშენებდა თეატრებს, კულტურის სხვადასხვა წარმომადგენლებს ეხმარებოდა ამ მიმართულებით, ეწეოდა ქველმოქმედებას. და მეორე მხრივ შეგვიძლია 2012 წლის შემდეგ დღემდე ისე მოვიტანეთ ჩვენ ყველა მეტად მისი ხელმძღვანელობით ეს სიტუაცია, რომ უკვე ფიზიკურ განადგურებას გადაარჩინა ეს ქვეყანა, იმიტომ რომ რომ არა მისი ხელისუფლებაში მოსვლა 2012 და შემდგომ განვითარებული მოვლენები, დღეს საქართველოში იქნებოდა ომი, უბედურება და შეიძლება ფიზიკური განადგურების ძალიან რეალური საფრთხის წინაშე ყოფილიყავით. და მაგალითია ჩვენა იმისა, როგორ არ იყიდება ქვეყანა. და ამაზე სხვათა შორის სპეკულაციურად ისინი ლაპარაკობენ და 2 მილიარდს საერთოდ არაფრად არ მიიჩნევენ ისეთ ადამიანები, რომელიც $2000 თვეში $2000 ყოველდღე ყიდიან ხოლმე საკუთარ ქვეყანას. და ამას შემთხვევით არ ვამბობ. ამიტომ ადამიანი ძალიან აშინებს, მესმის ამდენი კითხვა ბიძინა ივანიშვილზე, ადამიანი რომელმაც ჯერ ქართული სულიერება თავისი მიზანმიმართული ქველმოქმედებით შემდეგ გადაარჩინა და შემდეგ ფიზიკურად გადაარჩინა ეს ქვეყანა, ამ კაცის წინააღმდეგ ასეთი გაშმაგებული კამპანია გასაგებია. და ქვეყნის გამყიდველებისაგან იმ ადამიანზე შეტევა, რომელმაც მაგალითი დადოთ ამას 10 წლეულების შემდეგ კიდევ უფრო დააფასებენ და არწმუნებული ვარ, ძალიან გულწრფელად ვიძახი, როგორ არ იყიდება ქვეყანა, ამის პრეცედენტი და მაგალითი დადო. შესაბამისად მათი ისტერიაც გასაგებია, ვინც მას უტევს განსაკუთრებულად ოპოზიციაში. მე კოლეგებთან ვიკითხავ სამამდები და მაქსიმალურად მოვასწრებთ. ქართული ეთნების პოლიტიკური ლიდერების სამფტოლობის ნიშანს ნაციონალურ მოძრაობასა და ყველა სხვა პოლიტიკურ პარტიებს შორის, ოპოზიციურ პარტიებს შორის, აი რომ გითხრათ თქვენი არგუმენტი, როდესაც ამბობთ, რომ ყველა ნაციონალური მოძრაობა დაშლილი, მაგრამ ყველა ნაციონალური მოძრაობის იყო. ხანდახან არის ისეთი კითხვები, ისეთი მარტივი გადაწყვეტით, რომელზეც შეიძლება პასუხი ვერ გაქვთ ადამიანს. აი დაახლოებით ჩვენ რო წარმოვიდგინოთ, ხა თქვენ ჟურნალისტები ძანდებით თუ არა, თუ შეგიძლიათ მითხრათ, ჩვენ ვართ თუ არა ჟურნალ, მე გეტყვით ჟურნალისტები ხართ, აბა რა ხართ, მიკროფონები გაქვთ მოშველილი, ჩვენივრა თქვენ კვალიფიციურად ართმევთ საკუთარ საქმიანობას თავს? არა, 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 თუ შეიძლება. და მე ხა მე რა უნდა ვუპასუხოთ, ნიკა გვარამია არის თუ არა ნაცი? აი მე კი ნაციონალი უნდა ვიმსჯელოთ სერიოზულ სახეებით. ხაზარაძე არის თუ არა ნაცი? ხაზარაძე, რომელიც თავისი წარსულით დაკავშირებულია მთლიანად რეკეთთანაც მოძრაობასთან, თაღლითობასთან, უბედურებასთან, ბოროტებასთან, არის თუ არა ნაცი? შემდეგ ზურაგიჯი ჯაფარიძე არის თუ არა ნაცი? დღეს განაცებული გახარი არის თუ არა ნაცი? მელიასის გადამდგარი ადამიანი, რომელმაც კოალიციები შეუკრა, სადაც კი ამის საშუალება ჰქონდა 4-ვე მუნიციპალიტეტში საკრებულოში, ეს ხალხი არის თუ არა ნაცი? ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ სერიოზულად. და ეს სერიოზული მსჯელობა მარტო ეს გაუშინს ვიღაცას. შეიძლება არ იყოს ნაცი, მაგალითად ნიკა მელია აღარ არის ნაცი, გამოსწორდა, გამოსწორდა ნიკა გვარამია, გამოსწორდა, აღარ არის მოღალატე გახარია, თან ვისთან საკუთარ გუნდს უღალატ და ნაცთან. და ეს ადამიანი ნაცის თამაშობს თუ არა, ამაზე სერიოზული სახეები და სერიოზული პათოსები უნდა ვიმსჯელოთ. ამიტომ ეს არის მოცემულობა, ეს არის ფაქტი, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ფაქტებზე, რომ ეს ნაცების კლასტერი გაიშალა. ეგან ირაკლი ღარიბაშვილმა ძალიან სწორად თქვა, უსმენდი მე ამას, რომ ეს არის ერთი დიდი ორგანიზაცია, ნაცმოძრაობა, რომელიც რაღაც საარჩევნო მიზნებისათვის, თეორიული შანსის რეალიზებისათვის დაიშალა ახლა კლასტერებად. ზოგი აპირებს სალომეს ფანჩატურში შესვლას, შალვას ფანჩატურიდან იქ უნდა გადაინაცვლოს. და აი ამ გადანაცვლებითაც რა გამოუვათ, არ ვიცი, მე მათ პიარ ფშილად არ გამოვადგები, მაგრამ ნაცი გამოსწორებული არ არსებობს, ყოფილი ნაცი არ არსებობს. და ნაცთან მოღალატეები მით უმეტეს ნაცი უფრო ნაცები არიან და შესაბამისად ეს არის თავარი აკუმენტი. ამ თემის გაგზავნება უცებ ჩაიკითხებით მამუკა ხაზარაძეს, მეც თქვენ სამეკითხებით. ხო, დიახ, ძანი. თეოლოგიად ის რო გარკვეული თუ არ იყო ჩართული მოსკოვში გადასახლება და ასე შემდეგ. თქვენ ამას მუქარად დღემდე რომელიმე თქვენგანს, რომელიმე თქვენგანს კითხვაზე გააქვთ პასუხი, როდესაც მამუკა ხაზარაძეს კითხეს მოსკოვში რატომ, რა შუაშია? აი უნებრიოთ ნებისმიერი თქვენგანი მიხვდებოდით მათ ბინძურ მესიჯბოქსში, რომ უნდა გახმოვანებულიყო ეს ეგზამენი, თვითონ გაიქცევა, სხვაგზ არ აქვს, ამას სხვა ხმოვანებ, ყოველ დღეს სხვა ლაპარაკობენ ამ მარაზმს. იმდენად რეპრესიის მომხრეა, იმდენად ნაცია ხაზარაძე, რომ პირველი რა თქვა, გახსოვთ, მე პროკურორი არ ვარ. ჯერ იმდენად არის საბჭოთა დროში ჩარჩენილი, რომ პროკურორი არ იცის, რომ გადასახლებასთან არაფერ შუაში არა, დიდი ხანია უკვე. ეს ნაცების დროსაც კი აღარ იყო საქართველოში. შევადნაძის დროიდან მოყოლებული, გადასახლება აღარ იყო პროკურორის საქმე. იმდენად საბჭოთა კონკავშირულ დროშია და აქტივისტში ჩარჩენილი, რომ ჯერ ერთი პროკურორის საქმე გონია გადასახლება
და მეორე მეორე გადასახლებასთან დაკავშირებით ამბობს ბიზინა ივანიშვილთან აი პირდაპირ მუხარასთან დაკავშირებით ამბობს ამას ხალხი იზამს მერაშუაშე პროკურორი არ ვარო ანუ მეტი თვით მხილება ხო წარმოუდგენელი ამბავია აი პროკურორი რაშუაში იყო ვინმე მკითხეთ და პასუხი მეიღეთ დღემდე იცით თქვენ ხო არის პასუხი ანუ ვინმე ხო არის პასუხი საქმე დაიწყებს გამოძიების ზინა ხო და გადაასახლებენ მოსკოვში მაგრამ მე სალომეზე კითხავ ანუ შესაბამისად ნაცი ხაზარაძე თაღლითი სასამართლოს გადაწყვეტილებით ჩემი თქმით არა მხოლოდ ეს შეფასება კი არ არის არის ფაქტი რომ ის არის თაღლითი ნაცი რეკეტიორი ხაზარაძე ემუქრება პროკურორით მოსკოვში ადრე იყო ციმბირში გადასახლება ახლა მან გაუმჯობესა საცხოვრებელი პირობები როგორც ჩანს და დაანონსა მოსკოვში გადასახლება ეს არის მათი პოლიტიკური წამს და დაამატ ამ ყველაფერს ესო პოლიტიკური გზავნილია ან მისი პოლიტიკური გზავნილია გადასახლება მოსკოვში პროკურორის მეშვეობით აი ამ სვიბინზურეში აქვს თავი გახვეული ყველა მათგანს ბატონო ნაციონალურ მოძრაობაზე შეკითხვა მექნება პოლის ლევან ხაბეშმა დაანონსა ხმების მცველების სკოლას შექმნითო და გადავამზადებთ ადამიანებს ანუ ელექტრონული არჩევნების პირობებში ჯერ თეორიულად როგორ შეიძლება ხმების მცველების სკოლა შეიქმნას და მერე მეორე აი რაიმე მათი მხრიდან ხო არ ხედავთ ამ განცხადებას იმას რომ არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის სამზადისია იმის თქმათ რომ ჩვენებმა დაითვალეს ხმების მცველებმა და გაყავთ და ვარ პირველი ოდნავ სერიოზულად თუ ვილაპარაკებთ რა თქმა უნდა მათ ექნება ყველარემ ხელობა რომ არჩევნების ლეგიტიმაცია დააყენონ ეჭქვეში ჩვენ მქონდა საქართველოსი უპრეცედენტო შემთხვევა, სოფლიოში უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც არჩევნები პატიოსნად ჩატარდა და პარალელური დათვის მონაცემები NGO-ს მიერ გაყალდა. წარმოვიდგინეთ, NGO-მ გააყალბა პარალელური დათვის მონაცემები. ესეთი აი წარმოვიდგინეთ ამბავი, მარტო ჩვენთან შეიძლება მოხდეს ამათი გადამკიდე, ნაცების გადამკიდე. მაგრამ ამავდროულად ლევან ხაბეიშვილის განცხადება არ შეიძლება სერიოზულად აღვიქვათ, ეხლა რა ხმების მსვლელები რაღაცებს თამაშობენ თავისთვის, როლებს ირგებენ და ასეთ რაღაცებს კი ბატონო ანონსებს ლევან ხაბეიშვილი. თუ კი ვინმე დააპირებს რომ სერიოზულად ამაზე უპასუხოს, მე ურჩევ ჩვენი ასას მათ შორის, მე ურჩევ რომ ლევან ხაბეიშვილის დაანონსებულზე თხრა სერიოზულად არ მე არ შემიძლია მაგალითად ამხელა ძალა ამყოფნის როგორც პოლიტიკოს, როგორც ადამიანს რომ ლევან ხაბეიშვილის დაანონსებულ რაღაცებზე მთელი სერიოზულობა ვულაპარაკებს. ზურაბიშვილზე კითხავთ, განიხილება ძალიან აქტიური კონსულტაციები მიდის. ყოველ შემთხვევაში ნაწილი ოპოზიციის არ მალავს რომ ის შესაძლოა იყოს ოპოზიციის საერთო საპრეზიდენტო კანდიდატი. სვენიათ ამ პოლიტიკური პოლარების შესახებ და როგორია თქვენი შეფასება? მე ზუსტად არ ვიცი რაში რაში თამაშობს. ზუსტად არ ვიცი რაში გამოიყენებენ სალომ ზურაბიშვილს. ჩვენ შეგვიძლია ყველამ დავიმახსოვროთ რომ მას რაღაც როლი აქ ექნება. ერთი ვერსია შეიძლება იყოს ის რომ მას არჩევნებამდე გადააყენებენ, ანუ თავად ეტყვიან რომ გადადექი და ახლა ჩაერთე და ფანჩატურის თავში აღმოჩნდი შენ თვითონ ამ ფანჩატურის პრეზიდენტის კი არა ოპოზიციონერის ფანჩატური ერქვას. ან დატოვებენ რომ ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით პრობლემები შექმნა და პრეზიდენტის ამ ფორმალური თუმცა მაინც პრეზიდენტის ამპლუიდან ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით დარტყმა უფრო მნიშვნელოვანი იქნება, რაღაც ამ როლებს ათამაშა. ან სააკაშვილს შეაწყალებინებენ თუ მისი გაწევა მოუნდებათ ამ პოლიტიკური ველიდან, იმიტომ რომ იმდენად გაიფუჭებს ამ შემთხვევაში თავს რომ თავად აქტორი ვეღარ იქნება. აი ამ სამი ვერსიიდან დაიმახსოვრეთ ეს ინტერვიუ ერთ-ერთი ასო. დიდი ხანი აქვს ხოლოს ოდიში მესამეც ვისი კანდიდატია ანუ ოპოზიციი საერთო ოპოზიციური კანდიდატი რომ იყოს თუ გადადგება მანამდე შეიძლება ამიტომ თქვი ამ სამ ვერსიაში ერთ-ერთი იმიტომ დავასახელე ესეც კი რომ შეიძლება გაწიონ მანამდე და და ა როგორც საპრეზიდენტო კანდიდატი ოდიში მაგრამ გაერთიანებული ოპოზიცია ანუ კოლეგია ხმოსები აღარ არის კოლეგია ირჩევს და პრეზიდენტის პრეზიდენტის ბედი ვინ იქნება და ვინ აირჩევს გადაწყდება წინასწარ ანუ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებული გუნდი ბუნებრივია აირჩევს პრეზიდენტს იქიდან გამომდინარე რომ უკვე კოლეგია ირჩევს მათ შორის არ დაგაუწდეთ რომ ჩვენ უპირატესობა გვაქვს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგების მიხედვით. აქედან გამომდინარე, ეს რაღაცა ჰიპოთეტური დასახელება მათ არ გამოადგებათ. ამ ნაწილში არ იქნება აქ საპარლამენტო არჩევნებზე იქნება აქცენტი და მეოთხე ვერსია რომ წინასწარ მათ დაასახელონ საპრეზიდენტო კანდიდატად შეიძლება თეორიულად იყოს, მაგრამ უფრო საპრეზიდენტო არჩევნებზე, უფრო საპარლამენტო არჩევნებისათვის გამოიყენებენ სალომე ზურაბიშვილის წინასწარ შეიძლება ოდიში. პირველ რიგში მინდა გითხრათ 2024 წელს რომ
ამაზე იყო ერთ-ერთი მათ შორის საარჩევნო დაპირებაც რომ ანუ ხელარი $1000 იქნება სადმე გქონდა ინტერვიუ $1000 იქნებაო თუმცა მას შემდეგ რაც ამ სფეროში გარკვეულმა ეკონომისტებმა ექსპერტებმა და ასე შემდეგ თქვეს რომ ეს არის შეუძლებელი ახლა უკვე თქვეს რომ აი 4 წელიწადში ამას ხო ხო მოკლე ფეხები აქვს ხომ ეთახმებით საერთოდ ზოგადად ხომ ეთახმებით ყურს მოკლე ფეხები აქვს ლელოს ყურეს ფეხები საერთოდ არ აქვს იმიტომ რომ ანუ ერთ დღეს გამოდიან 1000 ლარიანი პენსიაო და რა ფეხზეა ლაპარაკი როცა მეორე დღეს აკორექტირებენ თავიანთ ტყუილს და არაო 4-5 წლის შემდეგ 2028 წლის არჩევნებს გადაცდნენ თავის მესიჯებს ნუ არასერიოზულია ეს ხალხი არანაირი ეკონომიკური გათვლა ამაზე არ მეტყოლებს თორე რა მოვალთ ეხა ჩვენს და ვიტყვით რომ 2000 ლარი იქნება პენსია რაღაც საფუძველი ხომ და კონდეს ეკონომიკური ვერც ერთი ქვეყანა ვერ ბედავს ვერც ერთი წარმატებული ქვეყანა ვერ ბედავს იმის დაანონსებას და თქმას რომ ახლა რომ არის რაღაც პენსია თქვათ ის გაიზრდება 200% 300% და ესეთი რაღაცები არ ხდება სოფლიოში და საქართველოს როგორ მოხდება შეუძლებელია თორემ დიდი სიამოვნებით ეხა ჩემი ნება რომ იყოს და მის შესაძლებლობა რომ იყოს პენსიას 1000 ლარს კი 10000 ლარს გავხდით ვინ არის ამის წინააღმდეგი ხო მაგრამ ასე სულელურ უფეხო დაპირებებს ტყუილის მოკლე ფეხებიდან გამომდინარე უფეხო დაპირებებს იძლევიან ისინი იმიტომ რომ მოატყუონ ხალხი და არ ტყუდება თან ეს ხალხი და არც ანებებენ თავს ოპოზიციამ თუ შეიძლება რა ოპოზიცია ცირწმუნება განსაკუთრებითაც ასე ვთქვათ მოდის წინა საარჩევნო პერიოდი ამბობს რომ ისინი ემიჯნებიან გარკვეული პარტიები ყოველ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას ცდილობენ ამ მოწვევლები დაარწმუნონ რომ ისინი სხვები არიან ნაციონალურ მოძრაობა სხვა არის ეს აი ამ ყველაფრის თქვენ რამდენად გჯერათ და ასევე არის თუ არა გარკვეული პარტიები მაგალითად გთხოვთ გამოიყენოთ ჩემი პასუხი რომელსაც დაახლოებით 10 წუთი წინ გავეცი ძალიან ხო დიდი ბოდიში ხელახან მალაპარაკებს მაგას კი ბატონო კი ბატონო კი ბატონო შენ ახლა და ასევე მინდა გითხოთ იმასთან დაკავშირებით აი ბარიერი ეს პარტიები რომლებიც ირწმუნებიან რომ ჩვენ არ გვაქვს არანაირი საერთო ნაციონალურ მოძრაობასთან აქვთ იმის შანსი რომ ბარიერი გადალახონ ნაციონალურ მოძრაობის ასე ვთქვათ ხელის ქვეშ ყოფნის გარდა ნახეთ კოალიციაზე ხო ლაპარაკობენ მართალია მოსთი თქვენ ფოტოშოპში ბოლო ნაწილი იყო ინსპირაცია ახალი პასუხის ისინი ლაპარაკობენ კოალიციაზე. კოალიციას თეორიულად, პრაქტიკულად ვინ შეიძლება იყოს პირველი? დომინანტი ვინ შეიძლება იყოს? ნაცნობრაობა, ხო? ბუნებრივი ამბავია, დამთავრებულია. ანუ აქ უკვე ყველაფერს ეცემა პასუხი. კოალიციაზე ხა ჩვენთან რო ლაპარაკობენ ის ლელო ხაზარაძე გახარია და ესენი ხო ბუნებრივი ამბავია. ანუ ნაცნობრაობის მოსვლაზე ლაპარაკობენ. ანუ ისინი დეკლარირებულადაც კი აცხადებენ რომ ჩვენ მოვდივართ ნაცებთან ერთად. ანუ დომინანტი ამ შემთხვევაში არის ნაცი ხო კოალიციაზე როცა ლაპარაკობენ. თვითონ ბარიერის გადალახვაზე წვალობენ, ესე იგი ნაცებთან ერთად აპირებენ მოსვლას. ყველაფერი გასაგებია და ყველაფერი მარტივია. ძალიან ბოდიში, ბოდიში. ეს კონფერენციაზე უნდა მეკითხა, ანუ მესმის თქვენი პოზიცია რომ თქვენ ამბობთ რომ სალომე ზურაბიშვილი როდესაც წავა ის წარმოადგენს საკუთარ თავს და არა სახელმწიფოს. აქთან გამომდინარე მინდა გითხოთ ვინ წარმოადგენს სახელმწიფოს მიუნხენის სახელმწიფოს მიუნხენის კონფერენციაზე წარმოადგენს საგარეო საქმეთა მინისტრი, როგორც ყველა ყველა არა, როგორც სხვა ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრები ზოგ შემთხვევაში სხვა თანამდებობის პირები, ზოგ შემთხვევაში საგარეო საქმეთა მინისტრები, ასევე წარმოადგენს საქართველოს სახელმწიფო საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დაქჩიაშვილი, რომელიც მიიღებს ამ კონფერენციაში მონაწილეობას. პრემიერის პირველივე განცხადებაში მკაფიოთ იყო ეს ამბავი გადაწყვეტილი პოლიტიკური გზავნილის დონეზე, სიმბოლიზმის დონეზეც კი თუ გნებავთ, მისი გზავნილი იყო, რომ მიუნხენის კონფერენციაზე, სხვა კონფერენციებზე არა, პირველი ისწავა ბრიუსელში, ევროპის დედაქალაქში და ეს იყო პოლიტიკური გზავნილი, მათ შორის სხვა პოლიტიკურ გზავნილებთან ერთად.